ეხლა მივდივარ გურიაში, რომ შევხვდე მოსახლეობას, ჩემს ამომრჩეველს და ვესაუბრო მათ გუშინდელ დღეზე. ჩემს გადაწყვეტილებაზე, ჩემს არგუმენტებზე, რაც არაერთხელ მითქვია მათთვის, მოვისმინო მათი მოსაზრება. ზოგ შემთხვევაში შეიძლება კრიტიკაც, თუმცა ეს არის ის ჩანსაღი ურთიერთობა, რაც ყველას ძალიან მომწონს ჩემს საქმიანობაში. ჩემი ანგარიშვალდებულების მაღალი ხარისხი არის სწორედ ის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რატომაც ვარ მე მათი მაჟორიტარი. ქართული ოცნების ამომრჩევლისთვის კიდევ უფრო მეტი მაქვს სათქმელი. ჩემი გადაწყვეტილება არ ყოფილა სპონტანური და მე ძალიან ბევრ ადამიანს ვესაუბრე, მათ შორის ჩემს ახლობლებს, ოჯახის წევრებს და რა თქმა უნდა ჩემს კოლეგებს. მიხარია, რომ მომეცა საშუალება თავისუფალი არჩევანი გამეკეთებინა და ჩემი ძირითადი არგუმენტი იყო ის, რომ 2020 წელს პროპორციული საარჩევნო სისტემა ქმნის დიდ რისკს, რომ შეიქმნას სამთავრობო კრიზისი, ვერ დაკომპლექტეს შესაძლოა მთავრობა და ის ჩვენი ქვეყნის განვითარების ამ ეტაპზე იქნება ძალიან დამაზიანებელი. სწორედ ამიტომ მივიღე გადაწყვეტილება და გავაკეთე არჩევანი, არ დამეჭირა მხარი პროპორციულ საარჩევნო სისტემას 2020 წლისთვის, თუმცა ასევე მინდა გითხრათ, რომ ეს არჩევანი მე გავაკეთე 2017 წელს, როდესაც გუნდის გადაწყვეტილებით მოხდა კონსტიტუციის რეფორმა და პირდაპირ პროპორციული საარჩევნო სისტემა ჩაიდა 2024 წლიდან. მოკლედ დღეს მთელი დღე ვარ გურიაში, ხვდები მოსახლეობას, გავიგე რომ ნაციონალური მოძრაობაც მელოდება და არ დაიშალოთ, მოვდივარ თუ რამე კითხვები გაქვს შემიძლია პირადად გაგცეთ პასუხი.